2026 წლიდან მოდი მივისაუბრებ 70 წლამდე ასაკის პენსიონერების ყველაზე დიდი ჯგუფი ეს არის. ამ ადამიანებს პენსია ეზრდებათ 20 ლარით. მაგრამ საინტერესოა ვიფიქროთ იმაზე, ამ 1 წლის განმავლობაში ხარჯები როგორ გაეზარდათ ამ ადამიანებს. ჩვენ საუბრობთ პენსიონერზე. მით უმეტეს პენსიონერი საქართველოში რა მდგომარეობაშიც არის, მისი ყოველთვიური მოხმარება შედგება საჭმლისგან, ანუ სურსათისგან და მედიკამენტებისგან, ხო? ეს არის უშუალოდ ჯანდაცვის მიმართულება. ანუ ამ პენსიონერებს ყველას არა, მაგრამ უმრავლესობას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ყოველთვე ახალ-ახალი ტანსაცმელი იდოს მაგალითად, ან ყოველთვე რაღაც დასვენებაში ან კაფე-ბარში დახარჯოს თან, რასაც მაგალითად ევროპელი უშუალოდ პენსიონერი აკეთებს, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენი პენსიონერის მთავარი მოხმარების საგანი არის სურსათი და ჯანდაცვა. ეხლა ამ 1 წელში ხარჯები როგორ გაიზარდა? სურსათის ინფლაციას რო შევხედოთ, სურსათზე ფასები საშუალოდ გაიზარდა 11%-ით. ჯანდაცვაზე ფასები საშუალოდ გაიზარდა 8.5%-ით. ეხლა მარტივი რაღაცა, წარმოვიდგინეთ, რომ 350 ლარი გაქვს ხელფასი. აი ძალიანაც რო გაჭირვებით მოინდომო 200 ლარი ხო გინდა მინიმუმ იმაში რომ თვიდან თვემდე საჭმელი მიირთვა, რაც ნორმალურად იყვება, ხომ? თუ 200 ლარი გჭირდება ყოველთვიურად იმისთვის რომ საჭმელი ჭამო, გამოდის რომ ამ 1 წელიწადში ამ ინფლაციის ფონზე შენი ხარჯები მარტო სურსათის გამო გაგეზარდა მინიმუმ 20 ლარით და 20 ლარზე მეტით, 21-22 ლარით დაახლოებით. ეხლა ჯანდაცვა ავიღოთ. ჯანდაცვაში თუ წამლები, წნევის წამლები და შემდგომ დაახლოებით 100 ლარი ხო მაინც გინდა. აქაც გაქვს 8.5%-იანი ინფლაცია, ანუ გამოდის რომ შენი პენსია 20 ლარით კი გაიზარდა, მაგრამ ხარჯები გაგეზარდა დაახლოებით 30 ლარით. 25-დან 30 ლარით. ანუ შენ პირიქით მინუსებში ხარ.